რომ მივდივართ თიხის მასტერკლასზე, სადაც ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ ჩვენი ხელით საინტერესო ნივთები. რამდენად საინტერესო ჩანაფიქრი. შეყვაო, რომ მიჭირავს რაღაცები. თქვენ მშობელი ხართ? ა? როგორი ახალგაზრდა მშობელი გყონია? ჩვენ დაბლა ჩავდივართ, კლუბში დაბლა ვარ, გარეთ გავდივართ, ჩავდივართ იქა და სიბნელეში დავდივართ. ანუ როგორც ნამდვილი გოგოები, სანამ მივედით ხოც არიამდე, ასმაღაზიაში გავიარეთ. სრულიად დაუგეგმავი ლამაზი პიჯაკები ვიყიდეთ, რა ამათმა იყიდეს და ის ფრაზა უნდა ვთქვა ჩვენს ბებია ბაბუებს რომ უყვარდა. რა თაობა მოდის? იქით უნდა ეხვეწო, რომ რაღაცები უყიდო და შეურჩიო რა.